როგორც გარეთ წვიმს, ისე წვიმს შიგნით და თუ კრავატები არ გამოწიეთ, ზევიდან გვაწვიმს. საშინელებაა, როდესაც ოთხი ბავშვი ცხოვრობს მუდმივ შიშში, რომ ერთ დღეს სახურავი თავზე ჩამოენგრევათ. ჭერი სულ დალპა. კედლები ბზარებითა და ნესტითაა დაფარული. დედა ვერ მიდის სამუშაოდ. ორი ბავშვი მძიმედაა ავად. მათ თავის ტვინის დაზიანება აქვთ. დატანჯული, დაღლილი ქალი ყოველ დღე სრულიად მარტო იბრძვის შვილებისთვის. მეუღლესთან დაშორებულია. ის არ ეხმარება. სახლში თითქმის არ არის ავეჯი, არ არის კარა და ტანსაცმელი წლებია პარკებსა და ძველ ჩანთებში აწყვია. ბავშვებს ზინავთ გადეხილ საწოლებზე, რომლებიც დიდი ხანია გადასაყრელია. ხოლო ძველი გასქურა იმდენად განადგურებულია, რომ დედას მისი ჩართვისაც კი ეშინია. დაეხმარეთ, აჩუქეთ ბავშვებს შანსი, თუნდაც ერთხელ იგრძნონ თავი ბედნიერად. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.